Rusia da Ucraina și oriz gazis tranzit, tandaka și obi documente form de barusat, mada Ucraina gazis mito de basa da Europa și tranzit de ce tahma bașa va smia ties. Mola parke pe virusul da Ucraina, care e șoris tip mis ati se ati gzel de voda rusit premier ministru Vladimir Putin, zgant halebit, nu se ulia ce tahma barul orieta sa satel su Ucraina, care e usul bunevriu aer de 80% în pazda kleba ekneba. Asta e șenar și undeva Ucraina este teritoria de ce havatia în sa tranzit o gana cu etiromelit, orieta sa luat el seco. Usul care e europei scuot ne visat uzgan cu tunul gazis sa șolo pire Bulebat, atas cubur metru de 470 americul dolar smiechinos. Vladimir Putin is განცხადებით 2017 წლის 1 იანვრიდან რუსეთ და უკრაინა ბუნებრივი აირის და ტრანზიტის ევროპულ განაკვეთებს გადავლენ. Უკრაინის პრემიერ-მინისტრი იულია ტიმოშენკოს ინფორმაციით, მოლაპარაკებები საკმაოდ რთული იყო, მაგრამ მიღწეული შეთანხმების შედეგად კონტრაქტების ხელმოწერა უახლოეს მომავალში მოხდება. რუსეთმა უკრაინის აბონენტებისთვის განკუთვნილი გაზის მიწოდება 1 იანვარს შეწყდა რამდენიმე დღეში კი. Შეწყდა უკრაინის გავლით ბუნებრივი აირის მიწოდება ევროპაში. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი გრიგოლ მგალობლიშვილი რესპუბლიკურ საავადმყოფოში კიდევ ორი დღე დარჩება. Რესპუბლიკური საავადმყოფოს დირექტორის ნიკოლოზ კიფშიძის განცხადებით პრემიერ-მინისტრს თირკმელების ანთება დაუდგინდა, რომელიც ინფექციით არის გამოწვეული. კიფშიძის თქმით, გაიმართება კონსილიუმი მიუნხენის უროლოგიის კლინიკის იმედიკოსებთან, რომლებთან გრიგოლ მგალობლიშვილი თირკმელებზე მკურნალობდა. Რესპუბლიკური საავადმყოფოს დირექტორის თქმით, აღნიშნული დაავადებისგან საბოლოოდ განკურნებისთვის გრიგოლ მგალობლიშვილს 4 კვირა დასჭირდება. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი რესპუბლიკურ საავადმყოფოში ტაქიკარდიისა და არტერიული წნევის მომატების გამო 17 იანვარს მიიყვანეს. Controversii în Sakhartul sunt divani, gheca, beselie, heli, spriva, augustul, somnit, rozda, opul, jarskat, este tamas, nikitin, sau jahis, de una, șia, dana, șia, urs, beselie, zgan, schade, bitu, este brovom, de jarskat, este da, ne lince, vize, girau, sah, asia, taslar, sarga, da, ihtis, mat, patim, roba, mukreba, mcer, vize, zbrali, ta, tu, bis, mukre, ta, ca, ne bulirat, tamet, la unde, ta, us, plus, a, cu, ta, sol, sinus, beselie, as informații, ne lince, vize, scuta, isi, procuratura, im, tut, meti, asa, silar, smitu, se, vaș, da, dana, șia, urs, mit, garda, suli, jarskat, o, jah, se, kutnuta, zisnit, am, tam, his, mitu, se, vaze, gama, ze, vaze, mașin, de grai scorat. Ce de cine care baza și mi-l dată și mi-l gardă cele baze. Sam Petru Metaurul s-a spus cum o scola. De cele gardă de vijarsc a fost zis de una misma protest magamui ce da gan martorum. Procuratorul gardă cele vijarsc a fost nego barigogona marica samușia gamui pena. Nu mă sănăs nici tine de gisit de ucorzi ne vași are. Ob de cele gardă de vij marica samușia da terni gardă de barum titcun estanha. Masă cu tunda de vijarsc a fost dedam tagel turat mi-i tusa. Ada estanha pe rol de gis meu cu drept dedas da misca un ier meu cu lis cu tunda. Senatul meu de brigadis, jariscați. Și s-a arătat cu puli, și da, cu istos. De dăm titlul ce am o asemenea, ca și cu ei, goris prozectorul, da? Am șemdit masca de ușa de sa compensație, ca ha, tot media sa se lare. Tatăl de dăm gabeta, da? Slama hlada i tira ca și cu ei. Tan kit hobi da, sau tan e logicul de legitimuri kit hobi, heli su plebi sunt la. Vișe e tira cu și cu ei. Tatăl muhta e sa roti un dedă din mult, e sa cu care și cu ei este bună. Uamrav, sale bisori, sunt mari, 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 მოჩtilde ნახეის რაღაც უნდა მენახა და ეს იყო აღელვებული დედის გამწარებული დედის რეაქცია ვეღარ მოგზომე და რამოდენიმე კითხვა მკაცრად დავსვი რასაც მოყვა მე ჩემი გაჩვენება ჩემი დევნა ჩემი ზეწოლა ვიგეთ იქამდე ციხის კარებამდე დამაყენე საქართველოს თავდაცვის სამინისტროს შეწყვეტილების დეპარტამენტის ყოფილმა უფროსმა ჰოლანდიაში პოლიტიკური თავშესაფარი მიიღო. იასონ ჩიხლაძე თავდაცვის სამინისტროში ირაკლი ოქროშვილის მინისტრობის დროს მუშაობდა. ხელისუფლებამაც ფინანსურ დარღვევებსა და რუსეთისთვის კონფიდენციალური ინფორმაციის შესაძლო გაცემაში ზრდებს ბრალს. ეკა ბესელიას განცხადებით, იასონ ჩიხლაძე ერთ-ერთია იმ ადამიანთა შორის, რომელიც ირაკლი ოქროშვილთან მეგობრობის გამო იდევნება. შაბათს ასევე ცნობილი გახდა, რომ გერმანიაში პოლიტიკური თავშესაფარი მიიღო ირაკლი ოქროშვილის კიდევ ერთმა მეგობარმა, ქიბარ ხალავაშმა. Sucă trebuie să
ძალიან ბევრი პოლიტიკური ძერმა, ბევრი პოლიტიკური პატიმარი და ეს ნიშნავს იმას, რომ საგარეო არენაზე მისი როგორც დემოკრატიის იმიჯი უკვე დიდი ხანია დამცროულია და ეს არის ამ ხელისუფლების ის ძალიან სერიოზული საბრალდებო დასკვნა, რომ პოლიტიკური ნიშნით იგივნებიან საჯარო მოხელეები, რომლებიც ოპოზიციურ განწყობაზე დგებიან. ამ შემთხვევაში ეს არის უშუალოდ ოქროსთან დაკავშირებული. ორივე შემთხვევა, როგორც ჩიხლაძის, ასევე კიბერხალოში. ავარიო გრანდეში მავნენი ფირების არსებობა სერტიფიკაციისა და ექსპერტიზის ორგანოებმა არ დაადასტურეს. თავში ლაბორატორიული კვლევა მედიაში უხარის მყავის შესახებ გავრცელებული ინფორმაციის შემდეგ ტესტირების ლაბორატორია მომავალმა საუკუნემ ჩაატარა. დასკვნის თანახმად ყავა აკმაყოფილებს სანიტარული წესებითა და ნორმებით დადგენილ მოთხოვნებს. შესაბამისი დასკვნებით საქართველოს ჩამოსულმა კომპანიის დირექტორმა სერტიფიკაციისა და ექსპერტიზის უწყებების წარმომადგენლებთან ერთად დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე წარმოადგინეს. კომპანიის გენერალური დირექტორი არ გამორიცხავს, რომ მედიაში ინფორმაცია ფალსიფიცირებული ნიმუშისთვის გაკეთებული ექსპერტიზის დასკვნა გამოიწვია. უახლეს მომავალში მსგავს ფაქტების თავიდან ასაცილებლად ბიოგრანდე სპეციალური ჰოლოგრამა იქნება. У нас 6 январ пошёл один большая ошибка. Я не знаю, эта ошибка откуда пошла. Я думаю, что они взяли фальсифицированный банка от нашего кофе и сделали неправильный вывод от этого всего. Я пришёл сюда только сказать вам одному, что Рио-Гранде имеет очень много сертификаций. Кроме чистый и натуральный сырьё от кофе, мы ничего не используем. Я хочу и желаю вам, как журналисты, что вы всегда у вас совесть была спокойной. И передали все ваши сюжеты по совести, больше ничего. Абсолютно разумно. То есть, вот, ყველა პარამეტრი ის აკმაყოფილებს სახელმწიფო სტანდარტის მოთხოვნებს და სანიტარული წესების მოთხოვნებს, რომელიც ესე იგი ითვალისწინებს, ეს ორი დოკუმენტი ითვალისწინებს ხავის როგორც ფიზიკო-ქიმიურ, ასე მიკრობიოლოგიურ, რადიოლოგიურ და ტოქსიკოლოგიურ მაჩვენებლების შემოწმებას. საქართველოს აზერბაიჯანთან კონგრესის წევრებმა დღეს 1991 წელს 20 იანვარს ბაქოში განვითარებული მოვლენები გაიხსენეს. კონგრესის წევრების თქმით, ეს დღე აზერბაიჯანის ისტორიაში ერთ-ერთი ტრაგიკულია, რადგან ამ დღეს ბევრი ადამიანი რუსეთის იმპერიალისტურ ძრახვებს შეეწირა. აქტიურად რუსეთის ძალობა მაშინ შედეგო დასრულდა და აზერბაიჯანმა შეძლო დამოუკიდებლობის მოპოვება. როგორც კონგრესის წევრები ამბობენ, 1991 წელს აზერბაიჯანში განვითარებული მოვლენები თბილისში 9 აპრილს განხორციელებული მოვლენების გაგრძელება იყო. ეს იყო ადამიანების მშვიდობიანი მოსახლეობის ხოცვაჟლეთა, უაზრო ხოცვაჟლეთა, რაც ახალდა რუსეთის მიზნად, ეს ყველასათვის ცნობილია. ეს იყო 9 აპრილის შემდეგ მორიგი ტრაგედია, რომელიც რუსეთმა დაატრიალა ამიერკავკასიაში და მისი მიზანი მხოლოდ და მხოლოდ იმპერიალისტური ამბიციების გაძლიერება იყო ამიერკავკასიაში. ევროვიზიის შიდა შესარჩევი კონკურსის გამარჯვებული 15 თებერვალს გაერთვა. ევროვიზია საქართველოს 2009 წელს საერთაშორისო საესტრადო სიმღერის კონკურსზე წარსადგენად შიდა შესარჩევი კონკურსი გამოაცხადა. მასში მონაწილეობის უფლება აქვს ყველა პროფესიონალ მომღერალს. საკონკურსო პირობების თანახმად შემსრულებელმა უნდა წარმოადგინოს უცხოური სიმღერა, რომლის ხანგრძლივობა 3 წუთამდე იქნება. 7 თებერვალამდე ჟიური შეარჩევს კანდიდატებს, ხოლო 15 თებერვალს გალა კონკურსი გამართება, სადაც მაყურებელი მოკლე ტექსტური შეტყობინებების საშუალებით საუკეთესო საერთჩევს. ევროვიზიის დასკვნა ეტაპი მოსკოვში გამართება აგვისტოს თომის შემდეგ. საქართველოს წარმომადგენლის რუსეთში გაგზავნა არ იგეგმებოდა, თუმცა ევროვიზია საქართველოს ორგანიზატორებმა გადაწყვეტილება ევროვიზიის ოფიციალურ წარმომადგენლების თხოვნით შეცვალეს.